გამარჯობა კიდევ. არ შევიდე. ეს არის ის სასტუმრო, სადაც 55 ოჯახი არის განთავსებული, რომელთაც აი ამ ტრაგედიის შედეგად სახლები დაუზიანდა. ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად დროულად მოხდეს ამ ადამიანების დაბრუნება თავიანთ საცხოვრებელ სახლებში. ყველაფერი შეასრულეს, რაც შეიძლებოდა ყველაფერი გააკეთეს მაქსიმალურად. ჩვენ მოვედით საკრებულოს დეპუტატები, რათა გავცნობოდით თუ როგორ მიმდინარეობს ის სარეაბილიტაციო სამუშაოები ამ აფეთქების შემდეგ რაც მოხდა, როგორ არის ხალხი უზრუნველყოფილი საცხოვრისით და რა ვითარება არის. სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. უახლოეს მომავალში აღმოფხვრით და ჩვენი სოლიდარობით და ერთად დგომით თბილისში ბევრ პრობლემას მოაგვარებთ.